ფინანსთა მინისტრის ბრძანება, რომლის თანახმად ოქროსის წევრ კომპანიებს იმპორტის გადასახდელების გადახდა 30-ის ნაცვლად 5 დღეში მოუწევთ დღეიდან ძალაში. ბიზნესი კვლავ დამატებით არგუმენტებს ითხოვს, თუ რატომ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება ფინანსთა მინისტრმა და რითი არის ის გამყარებული. სამინისტრო და მინისტრი კი კვლავ დუმილს ამჯობინებენ. გიგლა მიქაუტაძე, გადასახადების გადამხდელთა კავშირის თავმჯდომარე, უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში სასაუბროდ. კავშირმა არაერთხელ მიმართა ფინანსთა სამინისტროს დამატებითი არგუმენტების მოთხოვნით, თუმცა როგორც ვიცით, ბოლო ინფორმაციით ამდრომდე პასუხი არ აქვთ. გიგლა, პირველ რიგში გკითხავთ და დაგვიდასტურეთ, რამდენად შედგა კომუნიკაცია, თუ შედგა მსგავსი ფინანსთა სამინისტროსგან მას შემდეგ, რაც თქვენ არაერთხელ მიმართეთ. გამარჯობა ანა, დიდი მადლობა რომ ისევ შეეხეთ ამ საკითხს, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ არამხოლოდ ჩვენი ორგანიზაცია იყო ის, ვინც მიმართა ფინანსთა მინისტრს, არამედ ჩვენთან ერთად კიდე დამატებით 10 ბიზნეს ასოციაცია აწერს იმ განცხადებას ხელს, რომელთა ჩვენ მიმართეთ ფინანსთა მინისტრს, რათა მიგვეღო განმარტებები ამ გადაწყვეტილების საფუძვლების შესახებ და მიზნების შესახებ. ჩვენ არავინ ვიპასუხა ჯერჯერობით ფინანსთა სამინისტროსგან, ანუ ოფიციალური პასუხი ჩვენ წერილზე არ მიგვიღია. ამის შემდეგ ჩვენ მივმართეთ რამდენიმე დღის წინ პრემიერ-მინისტრს, რათა ჩვენ ვიცით, რომ ის საქმის კურსია, მაგრამ მიგვექცია მისი ყურადღება, ვინაიდან დღეს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, შევიდა ეს გადაწყვეტილება, მეტად მტკივნეული გადაწყვეტილება ძალაში, სამწუხაროდ აქამდე არც პრემიერ-მინისტრის აპარატისგან ქონია რაიმე პასუხი. ერთადერთი, ვისთანაც გვაქვს კომუნიკაცია, არის ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი და პირადად ბიზნეს ომბუდსმენი, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ჯერ ამ თემაზე მასსა და პრემიერ-მინისტრს შორის არ ყოფილა სიღრმისეული კომუნიკაცია და დიალოგი, მაგრამ გვაქვს იმედი, რომ ის პრემიერ-მინისტრს აუხსნის სათანადო, თუ რა რამდენად სერიოზულია ეს პრობლემა, და ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს იმედი რომ გადაიხედება ეს გადაწყვეტილება. ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას, სავარაუდოდ ხვალაზე ჩვენ კიდევ ერთ განცხადებას გავაკეთებთ, ანუ პრობლემა იმდენად კიმნეულია, რომ ვერ მივცემთ ჩვენ თავს უფლებას და ამას არ ჩვენი წევრები გვაპატიებენ, რომ ეს საკითხი, ასე თქვა, დღის წესრიგიდან მოხსნათ. გასაგებია, რამდენად სერიოზულია ეს შედეგი, რაც შეიძლება დადგეს ბიზნესისთვის. კიდევ ერთხელ რომ ვისაუბროთ, ფინანსთა სამინისტროსგან ეს დამატებითი არგუმენტი მათალი არ მოგვისმენიათ, თუმცა მე მახსენდება ფინანსთა მინისტრის მოადგილის გარკვეული ანალიზი სოციალურ ქსელში გაკეთებული, სადაც მან თქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ 5 დღემდე შეუმცირდათ კომპანიებს გადასახდელების გადახდისვა და ყველა სხვა შეღავათი რჩებათ და ეს არ იქნება განსაკუთრებულად მტკივნეული. თქვენ როგორი მოლოდინი გაქვთ, თუ არ შეიცვლება ეს ბრძანება, ან არ შეჩერდება მისი მოქმედება, რამდენად მტკივნეული შედეგები შეიძლება დადგეს მსხვილი იმპორტიორებისთვის? ნახეთ ანა, აქ საუბარია ორ თემაზე. ერთი, გადაწყვეტილების შინაარსი რამდენად სწორია, ანუ რა მიზანი აქვს მას, ჩვენთვის ჯერ კიდევ გაუგებარია, ვინაიდან ერთის მხრივ ვისმენთ, რომ მიზანი არის გათანაბრება, თუმცა ესეც მხოლოდ ზეპირი კომენტარებია. მეორე მხრივ, მედიაში გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ფინანსთა სამინისტრო IMF-ს, რომელიღაც ანგარიში უკვე წინასწარ წერდა იმის შესახებ, რომ ამ გადაწყვეტილებით ბიუჯეტი დამატებით შემოსავალს მიიღებს. ეს ნიშნავს იმას, რომ შესაძლოა ჩვენ აქ საქმე ქონდეს არა რეალურად მართლა გათანაბრებასთან, არამედ დამატებითი სახსრების მიღებასთან. თან გარდა ამისა, ანა, მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ბოლო პერიოდში ჩვენი წევრი კომპანიების მხრიდან და ასევე სხვა ასოციაციების წევრი კომპანიების მხრიდან ცელდება ინფორმაცია, რომ იმპორტის დროს უმეტესობა ტვირთებისა ვარდება ეგრეთ წოდებულ ყვითელ რეჟიმში, რაც იმას ნიშნავს, რომ კომპანიებს სასწრაფოდ ხოვენ იმპორტის გადასახდელების გადახდას. ეს გვაფიქრებინებს თან იმ კომპანიებს, რომელსაც აქამდე მსგავსი პრობლემები არ ქონია. ეს გვაფიქრებინებს ანა იმას, რომ საქმე გვაქვს ბიუჯეტის დეფიციტთან, თუ შემოსავლების სიმწირესთან, და ფინანსთა სამინისტრო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ბიუჯეტი შესრულდეს. მე მესმის, რომ სამინისტროს თავისი ამოცანა აქვს, მაგრამ არ ამგონია სწორი და გონივრული იყოს ამ ამოცანის მიღწევა ბიზნესზე წნეხის გაზრდით. რატო არის ეს წნეხი? თქვენ კითხვას დაუბრუნდეთ.
კიბატონო, რაღაც შეღავათები ოქროსი ეს კომპანიებთან დაკავშირებით რჩება, კიდევ კარგი, თუმცა ფინანსური წნეხი ბუნებრივია იზრდება როგორც ოქროსი ეს კომპანიებზე, ასევე ნებისმიერ სხვა კომპანიებზე, რომელიც აქამდე წინასწარი დეკლარირებით ახორციელებდა იმპორტს და მას ჰქონდა 15 დღიანი ვადა. დღეს უკვე ყველა ამ კომპანიას ექნება მხოლოდ 5 დღე იმისთვის, რომ გადაიხადოს სხვადასხვა გადასახდელები. ძირითადად ეს არის DGG და ეს საკმაოდ მოცულობითი თანხა. ეს ნიშნავს იმას, რომ კომპანიებს მოუწევთ კი არა უკვე უწევთ დამატებით ფინანსების მოძიება, რაც ხშირად რთულია. ანუ ყველა საკმე გვაქვს რომ შევაჯამოთ ორ პრობლემასთან. ერთი, რომ რამდენად სწორია ამ შეღავათების მოხსნა, იმიტომ რომ ეს იყო გარკვეული წახალისება კომპანიებისთვის. მეორე მხრივ, რამდენად სწორია ასე სწრაფად ამ გადაწყვეტილების მიღება, ვინაიდან ბიზნესი მოუმზადებელი აღმოჩნდა მსგავსი ტიპის ცვლილებებისთვის. ამიტომ ბუნებრივია, ამით ქვეყანა არ დაიქცევოდა, ეკონომიკა არ ჩამოიშლება, მაგრამ ეს ძალიან ცუდი პრეცედენტია, როგორც ასეთი, და ჩვენ არათუ იმებს კარგავთ, არამედ პირიქით ვაგრძელებთ ბრძოლას იმისთვის, რომ საუბარი მთავრობასთან, ფინანსთა სამინისტროსთან გაგრძელდეს კონსტრუქციულ რეჟიმში და ჩვენ, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ინტერესების დაცვით და ასევე კომპანიების, კერძო სექტორის ინტერესების დაცვით რაღაც ოპტიმალურ გადაწყვეტილებამდე მივიდეთ. გასაგებია. საინტერესოა ასევე თქვენი შეფასება, როგორ ფიქრობთ, რატომ არ არის აქამდე პასუხი, ან გამოხმაურება, ან გარკვეული ნაბიჯი, ან შემდგომი შეხვედრების შესახებ გეგმა, და როგორ ფიქრობთ, რა ვადაში შეიძლება რომ შედგეს ბიზნესსა და სამინისტროს შორის ისეთი ტიპის კომუნიკაცია, რაც გამოაჩენს გზებს ამ პრობლემის მოსაგვარებლად? ჩვენ ყოველდღე ველოდებით პრემიერ-მინისტრის ან ფინანსთა მინისტრის წინადადებას ამ საკითხზე შეხვედრასთან დაკავშირებით, ასე რომ ეს შეიძლება ნებისმიერ დღეს მოხდეს და გვაქვს, ასე ვთქვათ, არაფორმალური, ანუ გულისხმობ კულუარული ურთიერთობაც, რათა, ასე ვთქვათ, ეს საკითხი გადავიტანოთ ფორმალურ განხილვაში. ხოლო რაც შეეხება იმას, თუ რატომ არ იყო აქამდე პასუხი, მე ვფიქრობ, რომ ერთადერთი რა დასკვნა შეიძლება გამოვიტანოთ, არის ის, რომ ფინანსთა სამინისტროს არ აქვს მყარი არგუმენტები ამ გადაწყვეტილების მიღებასთან დაკავშირებით და ის რაღაცას მალავს. სხვა შემთხვევაში გაუგებარია, რატომ არის ასე რთული განმარტო მარტივად გადაწყვეტილების მიზეზი და მიზანი. და ეს ოფიციალური პასუხი ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, გვჭირდება იმისთვის, რომ ჩვენ შესაბამისი რეაგირება მოვახდინოთ. შეიძლება არგუმენტები ისეთი მყარია, რომ ჩვენ პირიქით თქვათ, რომ სწორი ყოფილა ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა Facebook გვერდებზე გაკეთებული კომენტარებით, ასე ვთქვათ, კომენტარებზე გავაკეთოთ ჩვენი პასუხი, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ოფიციალური პასუხი. ან ყოველ შეხვედრაზე ვისმენთ სხვადასხვა არგუმენტაციას. იყო შეხვედრა, სადაც ჩვენ არ ვეცრებოდით, მაგრამ ეცრებოდით ჩვენი კოლეგები. თვარცდები ევროკავშირის რაღაც რეგულაციებზეც იყო საუბარი. მე ხან IMF-ის მოთხოვნა იყო, ხან ისე. ანუ ყოველჯერზე იცვლება ეს არგუმენტაცია. ამიტომ ჩვენ მჭირდება ოფიციალური პასუხი ფინანსთა სამინისტროს. რა, ანუ ევროკავშირის გარდა კიდე რა არგუმენტაცია იყო, შეგიძლიათ გაგვიზეაროთ? ანუ იყო, ესე იგი, თქვენთვის ეს, მე მგონი, ცნობილია, ეს იყო IMF-ის მოთხოვნა თუ რეკომენდაცია 2 წლის წინანდელი. შემდეგ ამაზე პრემიერ-მინისტრმაც გააკეთა აქცენტი. მოვისმენთ, ეს იყო რაღაც გათანაბრება, ეს იყო გათანაბრების არგუმენტაცია, რომელიც გაუგებარია, რატომ, ანუ ფიქრობ, გათანაბრების არგუმენტაცია არ არის ვალიდური წინასწარი დეკლარირების შემთხვევაში. შემდეგ მოვისმენთ კიდევ ერთი ახალი ინფორმაცია, რომ ეს 15 დღიანი შეღავათი, რაც ყველა კომპანიას ეხებოდა, არამხოლოდ ცხელ ბიზნესს, იყო დროებითი ღონისძიება, რაც ასევე დიდი სიურპრიზია. ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი რეჟიმი, რაც დღეს არსებობს, თუ ნებისმიერი რეგულაცია გადასახადებთან დაკავშირებით შეიძლება ხვალ აღმოჩნდეს დროებითი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება. ანუ ეს, ხო, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდ განცდას ტოვებს ბიზნესში, რომ სახელმწიფო ხვალ შეგიცვლის მარტივად, უცებ მოულოდნელად აი ამ ბიზნესის კეთების წესებს. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს პრეცედენტი, ეს როგორც პრეცედენტია ცუდი, რომ ბიზნესი ამას გადაიტანს, მაგრამ საკმაოდ კივნეულად. ამიტომ ჩვენ არ გვინდა, რომ ამ რეჟიმში გავაგრძელოთ ურთიერთობა, ჩვენ თავს აღვიქვამთ სახელმწიფოს პარტნიორად და არა ოპონენტად.
და გვინდა რომ ეს რეჟიმი შევინარჩუნოთ, მაგრამ სახელმწიფომაც უნდა მოგცეს ამის საშუალება. კარგი, თქვენი შემდგომი ნაბიჯი რა იქნება თუ თქვა თუ ახლოს ხანებში არ განვითარდა მოვლენები და არ ვერ შეძელით კომუნიკაციის რეჟიმის გაგრძელება, კვლავ წერილობით მიმართავთ თუ უბრალოდ დასრულდება ამითი და ბრძანება დარჩება ბრძანებით? Армида მოვლენებს წინ გაუსწრო, ჩვენ მაინც ველოდებით პრემიერ-მინისტრის პასუხს და რეაგირებას. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს დაველოდებით თქვენთან ერთად, როგორ განვითარდება მოვლენები ოქროსიასთან დაკავშირებით. გიგლა მიქაუტაძე, გადასახადის გადამხდელთა კავშირის ხელმძღვანელი გახლდათ ჩვენი სტუმარი, საუბრობდით ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილებაზე.